შეჩერდი ერთი წუთით. მინდა შენთვის ვილოცო. ლოცვის შემდეგ დაე ამაღამ დაისვენო ღმერთის მშვიდობასა და ნუგეშში. უფალო, გმადლობ დღევანდელი დღისთვის. გმადლობ, რომ მასთან ხარ და თან ახლავ ცხოვრების ყოველ წამში. გთხოვ, მიუტევე მას დღევანდელი ცოდვები, ცნობილი თუ უცნობი. განწმინდე მისი გული და მიანიჭე სულის სიმშვიდე. და ეს შენი მშვიდობა იყოს მის სახლში. დაიფარე მისი ოჯახი ბოროტებისგან, ავადმყოფობისგან და შფოთვისგან. მიანიჭე მას მშვიდი ღამე და მშვიდი ძილი. და ეს შენი ანგელოზები იყვნენ მის გვერდით და დაიცვან იგი. უფალო, დაფარე იგი შენი მადლით. უფალო, დაფარე იგი შენი მადლით. უფალო, დაფარე იგი შენი მადლით. თუ ეს ლოცვა შენს გულს ეხმიანება, თქვი ამინ. და ამაღამ ღვთის მშვიდობა მოვიდეს შენსა და შენი ოჯახის ცხოვრებაში. თუ გსურს სულიერი მხარდაჭერა, შეგიძლია გადახვიდე პროფილის ბმულზე და შეუერთდე ლოცვის ჯგუფს. შენ მარტო არ ხარ. ღმერთს შენთვის გზა აქვს მომზადებული.